თავი მესამე. ასეთია აარონისა და მოსეს შთამომავლობა იმ დღისთვის, უფალი რომ ელაპარაკა მოსეს სინაის მთაზე. ესენია აარონის ძეთა სახელები: პირმშო ნადაბი და აბიხუ, ელიაზარი და ითამარი. ესაა აარონის ძეთა სახელები, ცხებული მღვდლებისა, რომლებიც დაადგინა მსახურებისთვის. დაიხოცნენ ნადაბი და აბიხუ უფლის წინაშე, როცა სინაის უდაბნოში უცხო ცეცხლი მიიტანეს უფლის წინაშე. შვილები კი არ ჰყავდათ მათ და მსახურებდნენ ელიაზარი და ითამარი აარონის, მათი მამის სიცოცხლეში. უთხრა უფალმა მოსეს: დაუახლოვე ლევის ტომი აარონ მღვდელს და დაადგინე მის წინაშე, რათა ემსახურო. ისინი აასრულებენ მოვალეობას აარონისა და მთელი თემის წინაშე საკრებულო კარვისა და სავანის სამსახურებლად. იფხიზლებენ საკრებულო კარვის ყოველ ჭურჭელსა და ისრაელიანთა ვალდებულებებზე, სავანის მსახურების გასაწევად. გადაეცი ლევიანები აარონსა და მის ძეებს, მთლიანად იქნებიან გადაცემულნი ისრაელის ძეთაგან. მღვდლობა აარონსა და მის ძეებს დაავალე, უცხო თუ მიუახლოვდეს, მოიკლას. უთხრა უფალმა მოსეს: აჰა, ავიყვანე ლევიანი ისრაელიანთაგან, ყოველი პირმშოს სანაცვლოდ, რომელიც საშოს გააპობს, ჩემები იქნებიან ისინი, ვინაიდან ჩემია ყველა პირველ შობილი, რადგან იმ დღეს, როცა განვგმირე ყოველი ეგვიპტელი პირმშო, ჩემთვის გამწმინდე ყველა პირველ შობილი ისრაელიანთაგან, ადამიანიდან პირუტყვამდე ჩემები არიან, მე ვარ უფალი. უთხრა უფალმა მოსეს სინაის უდაბნოში: აღრიცხე ლევის ძენი მათი მამის სახლეულითა და გვარებით. აღრიცხე ყოველი მამრი, ერთითვის ასაკისა და უფროსი, და აღრიცხა ისინი მოსემ უფლის სიტყვისამებრ, როგორც ებრძანა. ესენი იყვნენ ლევის ძენი თავისი სახლებით: გერშონი, კეხათი და მერარი. ესენია გერშონის ძეთა სახელები საგვარეულოთა მიხედვით: ლიბნი და შიმყი, და კეხათის ძენი საგვარეულოთა მიხედვით: ყამრამი, იცხარი, ხებრონი და უზიელი. მერარის ძენი საგვარეულოთა მიხედვით: მახლი და მუში. ესაა ლევიანთა საგვარეულო მათი მამის სახლთა მიხედვით: გერშონისგან, ლიბნისა და შიმყის ოჯახი. ესაა გერშონის საგვარეულო. ყოველი აღრიცხული მამრი, ერთითვის ასაკისა და უფროსი, 7500 შეადგენდა. სავანის უკან, დასავლეთით უნდა დაებანაკა გერშონიანთა საგვარეულოს. გერშონის მამისეული სახლის მთავარი ლაელის ძე ელიასაფი იყო. გერშონიანების პასუხისმგებლობაში შედიოდა სავანე, კარავი თავისი გადასაფარებლით და კრეტსაბმელი საკრებულო კარვის შესასვლელში. ეზოს ფარდები, აღთქმის კარვისა და სამსხვერპლოს ირგვლივ ეზოს კარიბჭის ფარდა, თავისი მისაბმელებითა და სრული აღჭურვილობით. კეხათისგან, ყამრამის, იცხარის, ხებრონისა და კუზიელის საგვარეულო. ესენი იყვნენ კეხათიანები. ყოველი აღრიცხული მამრი, ერთითვის ასაკისა და უფროსი, რომელიც საწმიდრის მსახურებას ასრულებდა, 8600 შეადგენდა. სავანის გვერდით, სამხრეთისკენ უნდა დაებანაკა კეხათიანთა საგვარეულოს. კეხათიანთა მამისეული სახლის მთავარი ყუზიელის ძე ელიცაფანი იყო. მათ პასუხისმგებლობაში შედიოდა კიდობანი, მაგიდა და სასანთლე, სამსხვერპლოები და წმიდა ჭურჭლეული, რომლითაც მსახურებდნენ, და კრეტსაბმელი მთელი მისი აღჭურვილობით. ლევიანების მთავართა მთავარი აარონ მღვდლის ძე ელიაზარი იყო. მისი მზედამხედველობის ქვეშ იყვნენ საწმიდრის მომსახურენი: მერარისგან, მახლისა და მუშის საგვარეულო. ესენი იყვნენ მერარიანები. ყოველი აღრიცხული მამრი, ერთითვის ასაკისა და უფროსი, 6200 შეადგენდა. მერარის მამისეული სახლის მთავარი აბიხაილის ძე ცურიელი იყო. სავანის გვერდით, ჩრდილოეთით უნდა დაებანაკებინათ მათ. მერარიანებს სავანის ძელების, მისი ურდულების, სვეტების, კვარცხლბეკების, ჭურჭლისა და მთელი მისი აღჭურვილობის მოვლა ევალებოდათ. ასევე სვეტები ეზოს გარშემო, მისი კვარცხლბეკები და პალუები თავისი თოკებით. სავანის წინ, აღმოსავლეთით საკრებულო კარვის წინ,
მზის აღმოსავლეთისკენ დაბანაკდნენ მოსე, აარონი და მისი ძენი საწმიდრის მსახურების გასაწმენდად და ისრაელიანთა ვალდებულების შესასრულებლად. უცხო კი, ვინც მიუახლოვდებოდა, უნდა მომკვდარიყო. ყველა ლევიანი, რომელიც უფლის ბრძანებით აღრიცხეს მოსემ და აარონმა თავისი საგვარეულოებით, ყოველი მამრი, ერთი თვის ასაკისა და უფროსი, 22000 შეადგენდა. უთხრა უფალმა მოსეს: აღრიცხე ისრაელიანთაგან ყოველი მამრი პირმშო, ერთი თვის ასაკისა და უფროსი. გადათვალე ისინი სახელებით და აიყვანე ჩემთვის ლევიანი, მე ვარ უფალი. ყოველი პირმშოს სანაცვლოდ ისრაელიანთაგან, ლევიანთა პირუტყვი კი ისრაელიანთა პირუტყვის ყოველი პირველმონაგების სანაცვლოდ. და აღრიცხა მოსემ, როგორც უბრძანა მას უფალმა, ისრაელიანთა ყოველი პირმშო, ყოველი მამრი პირმშო, სახელდებითი აღრიცხვით, ერთი თვის ასაკისა და უფროსი, 22273 იყო. უთხრა უფალმა მოსეს: აიყვანე ლევიანი ისრაელიანთა ყოველი პირმშოს სანაცვლოდ, ლევიანების პირუტყვი მათი საქონლის სანაცვლოდ და ჩემი იქნებიან ლევიანები. მე ვარ უფალი, ხოლო იმ 273-ის გამოსასყიდად, რომლითაც აღემატებიან ლევიანებს ისრაელიანთა პირმშონი, ხუთ-ხუთი შეკელი აიღე ყოველ სულზე საწმიდრის შეკელის მიხედვით, რომელიც 20 გერას იწონის, და მიეციეს ფული აარონსა და მის ძედ, ზედმეტის გამოსასყიდად. აიღო მოსემ ზედმეტის გამოსასყიდი ფული ლევიანთა მიერ შენაცვლებულთა საპირწონედ. ისრაელიანთა პირმშოებისგან აიღო ეს ფული, საწმიდრის 1365 შეკელით, და მისცა მოსემ გამოსასყიდი ფული აარონსა და მის ძეებს, უფლის სიტყვისამებრ, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს.